ზუსტად 102 წლის უკან 1918 წლის 26 მაისს ამოცხადა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. დღე, რომელმაც შეცვალა ჩვენი ისტორია და საქართველოს კვლავ დაიბრუნა დამოუკიდებლობა მრავალი საუკუნის ნანატრი. მე მინდა დღევანდელი დღე მივულოცნოთ ყველა ქართველს. ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობ მოსახლეობას, საქართველოს საზღვრებს გარეთ ცხოვრობ ქართველებს. იმ ადამიანებს, რომელებმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ზოგადად საქართველოს ისტორიის შექმნაში, იმ ადამიანებს მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა და კიდევ ერთხელ უსურვო ჩვენ ქვეყანას გამთლიანება და ღირსეულ დამოუკიდებელ საქართველოში ცხოვრება. არ შემიძლია არ აღნიშნო ის ფაქტი, რომ 1991 წლის 9 აპრილს ზვიად გამსახურდია სწორედ 1918 წლის 26 მაისის აქტის საფუძველზე გამოაცხადა და გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა ისევ. დღეს ჩვენ 2020 წელს უკვე 21 საუკუნეში შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ჩვენი წინაპრების ხრებზე, ჩვენი წინაპრების იმ ღირსეული ადამიანების ხრებზე ვდგევართ, რომლებმაც ესე ღირსეულად მოგვიტანეს ეს დამოუკიდებლობა და კიდევ ერთხელ მიულოცავ ყველას და უსურვებ გამთლიანებულ, ძლიერ, ენერგიულ და რაც შეიძლება სწრაფად ევროპაში ინტეგრირებულ საქართველოში ეწყობა.